ივარდათ მგელი? ხშირია ხოლმე, როცა ცხარი ცხარში ესე უკვე გაქვთ ხოლმე ზარალი. ოჰო, ხა დაახშირაც არა, მაგრამ წელს თუ ქონდათ ესეთი შემთხვევა? მე პირველად ქონდა. როგორ გადაარჩინეთ? უყურე, უყურე და რავში ეში და დააგდო. დიდი იყო? დიდი იყო, ხმა იყო მოძინი. სად შეგხვდათ რა ადგილას? ვარი იყო გაჩერებული და უქროლად წავედი. სალამ დიეჭირა, გავეკიდე, მაგრამ არა ფეხებზე გამიკიდა. ვირილი, ვირილი აჩი. დაიგ, დაიგ, ოფეს დაიწურა.